2012 ნიტო 2013 წელია. ამ მივიღე განათლება ოკეანის გაღმა და ამერიკული გამოცდილებით აღფრთოვანებული ბრუნდები სამშობლოში და ვფიქრობ. რას ვეთクイ მეჩემს ქვეყანას? ახალს და რას მეტყვის იგი მე? რის გაკეთებას ვაპირებ საზოგადოებისთვის, რომელზეც გული შემტკივა? როგორ გამოვიყენო ის რაც იქიდან მომაქვს იმისთვის რომ ჩემი ქვეყანა გავხადო ჩემი წვლილი შევიტანო იმისთვის რომ ჩემი ქვეყანა გახდეს უფრო განვითარებული, უფრო ევროპული, რუსეთზე ნაკლებად დამოკიდებული. ოჟემნა ილია ჭავჭავაძე. თან ცოტა ამაყდა ამ პარტავნულ განწყობაზე ვარ, ბრუნდები. მე მეივხდი რომ დიახაც ილია ჭავჭავაძე. იმის მეათასედი რო გავაკეთო, რაც ილიამ გააკეთა, ძალიან ბედნიერი ვიქნები და თან ვიცი რომ მინიმუმ 999 ადამიანი არსებობს, ჩემ გარშემომს გავსი ფიქრობით. ხო რა ხდება ჩვენთან ახალგაზრდები რომლებიც სავსე არიან უნარებით ცდილობენ რომ გაიქცნენ ქვეყნიდან რა შეიძლება მალე რომ აღმოჩნდნენ ისეთ გარემოში სადაც ამ უნარებს გამოიყენებენ მე კიდევ ბრუნდები რა საკეთებ გიჟი ვარ პირველი მიზეზი რატომაც მივხვდი რომ სულაც არ ვარ გიჟი არის ის რომ მე მივხვდი რომ ვარ განვითარებადი საზოგადოების შვილი ბედნიერებას მანიჭებს აი ეს განვითარებადი გარემო ის რომ მეც მასთან ერთად ვითარდები და ის რომ ყველა პატარა ცვლილება ბავშვვით მიხარია მეორე მიზესი რატომაც გადავხვიტე რომ საერთოდ არა სიგიჟე უკან დაბრუნება ზოგადად აა არის ის რომ საქართველოსაირი განვითარებადი საზოგადოებების სავსეა შესაძლებლობებით. ისეთი შესაძლებლობებით რომლებსაც ხშირად უბრალოდ ვერ უხედავთ. აქ მაინცდა მაინც იმ კმაყოფილებაზე არ ვლაპარაკობ პატარა გუბეში დითევსად ყოფნა როგაგძნობინებს. არა მართლა კარგი გარემოა ახალი საქმეების სა�ეთებლად. პროფესიონალები გვაკ lệnh თითქმის ყველა სფეროში არსებობს сфеროები, რომლებიც ჩვენთან უბრალოდ არ არის. ერთი რაც ნამდვილად გვაქვს არის სივრცე ახალი რაგაცების საკეთებლად, ახალი ეტაპების დასაწყებად. აი ესე გადავწყვიტე რომ გამოხсна ინგლისური ენის სასწავლო ცენტრი. მართლა მჯერა რომ განათლება არის ის რაღაცა, რასაც შეუძლია შეცვალოს ყველაფერი, არა მარტო სახელმწიფოში, არამედ ყველგან. განათლება არის ერთგვარი ხეების დარგვა, ხეების რომლებიც მეერე კენწეროში გაתკბილდებიან. ინგლისურ ენაში არსებობს ერთ-ერთი ესეთი არაცნობლებივი გამოთქმა ა ფრაზა grassroots changes ცვლილებები რომლებიც იწება ბალახის ფესვებიდან ა ჩვენ ხო ყველა მესიას ან მხსნელს ველოდებით რომელსაც ჩვენი ნაცვლად უნდა შეცვალოს ყველა ფერი ა სინამდვილეში კიდე გვჭირდება ცვლილებები ფესვებიდან პატარა ცვლილებები რომლებიც მეერეთადქმნიან იმ დიდ განვითარებას რომელიც ყველას გვინდა ილია არყოფილა მესია ილია იყო ადამიანი რომელსაც მართლაც ჯეროდა რომ წერა კითხვის ცოდნე ადამიანები შეცვლიდნენ ქვეყანას. კაი გასაგებია რომ განათლების სფეროში ყოფნა მინდოდა, მაგრამ რატომ ინგლისური? გარდა იმისა რომ ინგლისური არის საერთაშორისო კომუნიკაციის განათლების მეცნიერების ენა და საერთოდ აა ყელაფერი არის ინგლისურად, ამის გარდა ჩემთვის ინგლისური ენა არის ზღურბლი, რომელიც გვაკავშირებს უცხო კულტურებთან, უცხო მენტალობასთან, აზროვნების განსხვავებულ სტილთან. ჩემ სტუდენტებს ვეუბნები სულ და აქ 1.20-დე სტუდენტი შემომხვდა დღეს, რომ ძალიან გამახარა, სულ ვეუბნები რომ არ თარგმნოთ. გაიაზრეთ, დაამუღამეთ. ყველაფერი ესე პირდაპირ არ ითარგმნება და პირდაპირ თარგმაში ბევრი რაღაცა იკარგება. ხო, გააზრებაში راسგულისხობ და დაამუღამებაში. რატომ ამბობენ ინგლისურენოვანი ადამიანები ასე? რატომ ამბობთ ჩვენც სვანაირად ან იგივენაირად? აი წარმოიდგინეთ, შემოდის ინგლისურის მასწავლებელი და გეუბნება ну принципи შეიძლება разमर्दгенა unda shemosuli var da geubnebbit. And um, when do we use present simple and when do we use present continuous? Rai ras simple the continuous. Aha, nu danusazghvreli mm, da gangrzobiti, kho? Magaram rebia am um, droebi da inglisurshi 16 droa da kartulshi 3 da amito inglisuri stavla upro znelia vidre kartulis, kho? Da ამას ამბობს იმენაზე მოსაუბრე ადამიანი, რომელênაშიც გვაქვს 11 მწკრივი, თითოეულ მწკრივში ზმნა იუღლება 3 პირის და 2 რიცხვის მიხედვით, 66 ნაირუნიკალურ ფორმას იღებს ზმნა. ხოლო მოქმედებით გვარში, ამას ემატება ნებითი გვარი, ამას ემატება საწყისი, მიმღეობა, საავრცوبي, მავრცობის ზმნის ძიმი, გადავედი, გადმოვედი, ავედი, ევედი, ჩევედი, უსასრულოდ გრძელდება. ტყვილია არენა ერთ 16 დრო არ არსებობს ინგლისურში, ინგლისურში არსებობს 3 დრო. ისევე როგორც ქართულში, ისევე როგორც რუსულში სამყაროში აწმყო შობილი, წარსულისაგან არის შობილი მომავალისა და ეს არ არის რაღაც რაც ან ქართულმა მოიგონა, ან ინგლისურმა, ან რომელიმე სხვაენა. 3 დროა. ქართულში ხო გვაქვს განსხვავებული აწმყო ფორმები. მაგალითად, დავდივარ და მივდივარ. ორივე აწმყო დროის ფორმებია, ხო, მაგრამ ერთი და იგივე არ არის. დავდივარ არის ხოლმეობითი მივდიvar არის მიმდინარე. აი საკმარისია რომ simples უწოდოთ ხოლმეობითი და continuous უწოდოთ მიმდინარე, რომ ყველაფერი ляგდება. აა რა საჭიროა ეს ხელოვნურად შექმნილი, შეთитხნილი სიტყვა განგრძობითი, რომელიც საერთოდ არაა ორგანული ჩვენთვის, როცა სიტყვა მიმდინარე ყველაფერს თვითონ გვეუბნება. ანუ ეს ფორმა გამოხატავს მოქმედებას, რომელიც მიმდინარეობს. წერა ვახსენე რომ ენა მხოლოდ ენარა, ენარის ღურბლი, რომელსაც გავყავართ უცხო კულტურაში და განსხვავებულ აზროვნებაში. სულ ფიქრობ და არ ვიცი როგორ მოვახერხეთ, რომ ტერმინები ფემინიზმი და გენდერი დედის საგინებელ სიტყვად გვექცია საქართველოში, სადაც შეwidehatშორის კალებმა ხმის უფლება ამერიკაზე ადრე მოიპოვეს. ზუსტად მოიპოვეს, არავის არ მიურთმევია მე-20 საუკუნის დასაწყისში ქართველი ქალებისთვის ეს უფლება. ეს ხდება ქვეყანაში, სადაც არ გვაქვს ჰეში და ით. ამ ქართულიენა უბრალოდ სიმბოლოა გენდერული თანასწორობის, იმიტომ რომ არცნობს ქესობრივ განსხვავებას როგორც ასეთს. ქართულმაენა მარიცის ეს გენდერი შმენდერი. ამ სადღაც შეგვეშალა. სადღაც თარგმანში დავიკარგე. და აქ მარტო ამ მარტო თარგმნას სიტყვის თარგმნას არ გულისხმობ. სადღაც კულტურულ თარგმანში გვაქვს პრობლემა, როგორღაც ეს სიტყვები გენდერი, ფემინიზმი ვერ მოერგوان, არ მოერგო ქართულ менტალობას და კულტურას. ზუსტად გენდერული თანასწორობის კომაგები ვდგავართ და ვესაუბრებით ადამიანებს რაღაც ძალიან უცხნאური ენით. ძალიან ნაციონები იქნება, მე მგონი ყოველასთვის ეს ეს წინადადება რასაც ახლა ვიტყვი. აა განხორციელებული იქნა მთელი რიგი Grasroot აქტივობები, რომლებიც კონტენტის უკეთ მიწოდებას შეუწყობს ხელს სხვადასხვა બેკგრაუნდის მქონე ადამიანებისთვის. Ну, кай რა. ა აქ პრობლემა რო იყოს ის რომ ქართული ენა არ გაძლებდეს იმის საშუალებას, რომ ის ყველაფერი უკეთეს უკეთესად თქვათ, კი ბატონო. მაგრამ არ არის ეს პრობლემა. ა ქართულში გვაქვს ესეთი შექმნილი სიტყვები, როგორიც არის ფეხბურთი, ყურმილი და ა და რა აღარ. ა ციტყათ წარმოება, როგორც ასეთი ქართულენას არ უჭირს. და აქ მაინც და მაინც არც სლენგის და barbarizmების ძინა აღვდე კი ვარ. ა ქართულენას აქვს უნარი შეისისხორცოს ისეთი შეისისხორცოს უცხოენებიდან შემოსული სიტყვები, მათ შორის barbarizmები და შექმნას ისეთი მაგარი სიტყვები, როგორც არის პოლის ჯოხი, მოკრი асფალტის ფერი, დამალაიქე, დავლავე, და ასე შემდეგ. ორგანულად ქართული ახალი სიტყვები ხოდა განათლება რომ ჩემთვის ნიშოლოვანია და ზუსტად ენის სწავლების სფეროში მინდოდა რომ დამერგო ხეები. ნუ თუ ხეები არა, პატარა ბალახები მაინც რომ ის ფესვებიდანაც პატარა წვილებებს შეઉწობდი ხელს, ამიტომ გავხსენი ინგლისურის სასწავლო ცენტრი და დავარქვი ბექას სკოლა. შეიძლება იფიქროთ რომ ნარცისი ვარ. ნუ ეხამ მაგრამ سينამდვილეში იმიტომ დავარქვი ბეკა სკოლა რომ ამით გვინდოდა გვეჩვენებინა რომ ეს არის ცენტრი რომელიც არის მყუდრო, მეგობრული და ქართული. ეს არის ქართული ბრენდი ინგლისური სწავლების ქართული მეთოდოლოგიით. აქაც იგივე ვცდილობთ, ვცდილობთ რომ თარგმანში არ დავიკარგოთ. პირდაპირ კი არ averiguოთ თქვა კემბრიჯის მეთოდოლოგია, რომელიც თავის მხრივ არის араჩეულებივი მეთოდოლოგია. არამედ გავიაზროთ რა რა ჭირდებათ ქართელებს ინგლისური ენის სწავლის პროცესში? სად უჭერთ, სად ულხინთ და ჩვენ ქართველებმა რა შეგვიძლია რომ შევთავაზოთ მათ? აა ჩვენც ნასწავლი გვაქვს ესენად და ჩვენ თვითაც არიყო მშობლიური არც არის მშობლიური ახლაც. აა ამიტომ არ გვინდოდა რომ სახელში გამოგვეყენებინა კემბრიჯი, ოქსფორდი, ნიუ-იორკი და ასე შემდეგ. საერთოდ ზოგადად შეიძლება ვთქვა რომ ჩემ მოსავლეებს მთა განსაკუთრებით უთხარო საერთოდ არ ვარ ნიჯერია ენების მმართულები. თუ თავს ვთვლი კარგ ინგლისურის მასწავლებლად, იმიტომ რომ ტანჯვით და წვალებით მაქვს ენა ნასწავლი და ამიტომ გონიერა რომ უფრო კარგად მესმის სად უჭირთ ჩემ მოსავლეებს და სად შემიძლია რომ მე როგორც ქართველი დავეხმარო. ხო და ეს ყველაფერი იმიტომ გელაპარაკეთ რომ ეს მინდა რა, მინდა რომ თარგმანში არ ვიკარგებოდეთ. ა მარტო დასავლური გამოცდილების პირდაპირ გადმოტანაზე კი არ ვიყოთ ორიენტირებული, ან მხოლოდ ქართული ისტორიის და ენის სიმდიდრით გაბღენძილები კი არ დავდიოდეთ, არამედ გავიაზროთ, გავისიგრძेგანოთ, მივიღოთ, დავამუღამოთ ის უცხო რაგაცები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ შევქმნათ რაღაც ახალი, ნამდვილი, ორგანულად ქართული. მადლობა.